როგორც დაგპირდით, ძვირფასო ტელემაყურებლობა ისევ და ისევ დაგიბრუნდით პირდაპირ ეთერში რამოდენიმე წუთმოც განმავლობა გადაცემის მეორე ნაწილში რა თქმა უნდა სტუმართან ერთად დაგიბრუნდით. მსახიობი გიდი დავით გაჩეჩილაძე, ჩემთვის ძალიან კარგი მოქალაქე, სხვათა შორის პასუხისმგებლიანი გვყავს დღეს სტუმრად. ბატონო დავით, გამარჯობა. როგორ ხართ? გამარჯობა. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. შემდეგ გილოცავ ყველა განვლილ დღესასწაულს, შენ პირადად და ჩვენს მაყურებელს, მრავალს დაგვასწროს ღმერთმა, მშვიდობიანად და რა ვიცი, წარმატებებით ვამჯობინებდი, რა თქმა უნდა. დავით, რა თქმა უნდა, გილოცავთ მეშობა ახალ წელს და ბედნიერი წელი გისურვოთ თქვენ, სრულიად საქართველოს დედამიწას გჭირდება. აუცილებლად. ჟანგბადი გჭირდება იმისათვის, რომ ვისუნთქოთ, ვიარსებოთ და ვიყოთ უფრო მეტად პროდუქტიულები, განსაკუთრებით ეს ეხება იმ ადამიანებს, ვინც საკუთარი ნიჭის რეალიზებას რატომღაც ვერ ახერხებენ ხოლმე გარემო ფაქტორებიდან გამომდინარე. დიდმოდ რომ განვლო ბოლო სტუმრობიდან დღემდე. აღარც მახსოვს. პრესის სახლში ვიყავით მეხუთე სართულზე. დიდი დრო. 3-4 წელი ყველა ვარიანტში. რამდენი რამ შეიძლება მომხდარიყო, მაგრამ ჯამში თუ შევხედავთ სურათს, თითქოს არც არაფერი არ არის. როგორი წელი იყო გასული წელი მითხარი, ვიდრე 64 წელს და ცოტა შორს წავალთან მომავალს გამსჭვრეთ. ხო, რა ვიცი, არაფრით მაინც და მაინც დიდად განსხვავებული იმის წინა წელთან შედარებით, თუ არ ჩავთვლით გაზაფხულის და შემოდგომის და დღევანდელობამდე მიმდინარე მოვლენებს და დაკარგულ მეგობრებს სამწუხაროდ. და რა ვიცი, კიდე ერთხელ შემოუარა მზეს სიუგლივ დედამიწა. სხვა არაფერი გახსოვთ. ხო, გაგვიხარდა 1 იანვარს გაგვიხარდა, ხო, რა, როგორ არ მაგას ბიჭო ქვეყანას კარგავთ. აი ეს იცვალა. ქვეყანას კარგავთ. უფრო კონკრეტულად ქვეყნის კარგვაში რას ყოფის? ანუ კარგავთ იმას, რისთვისაც ბოლო 30-35 წელიწადი იომა იწვალა, ოფლიღვარა ქართველმა ადამიანმა, ამდენი სისხლი დაიღვარა, ამდენი გაჭირვება გაიარა და რაღაც იმისთვის, რომ თავის ბუნებრივ საცხოვრებელ არეალს დაბრუნებოდა ცივილიზებულ სამყაროში და აგერ ერთი ხელის მოსმით რაღაცა ისეთ ბიძიები და არა მარტო ბიძიები გვეუბნებიან, რომ არა ჩვენ იქ არაფერი საქმე არ გვაქვს, რატო? იმიტომ რომ მე ასე მინდა. ჯერჯერობით ასეა. როგორ ფიქრობთ, ეს პროცესები როგორ შეიძლება გაგრძელდეს, რამდენი ხანი გაგრძელდება ეს გაურკვევლობები და იმას, რასაც უყურებთ, ხო? ჩვენ ვამბობთ, რომ რაღაც პოლიტიკა არ გვეხება და აპოლიტიკურები ვართ. ხომ გვესმის ეს ფრაზა ხა? დარწმუნებული ვარ თქვენ სირბილად არ არის. პოლიტიკა ხო გვეხება, ჩვენ თუ არ გვინდათ და არ ვეხებით, ის ყოველ შენ თუ არ ეხები პოლიტიკას, პოლიტიკა შეგეხება აუცილებლად და სადაც არ უნდა დაიმალო, იქ დაგეწევა. საღადმოაზროვნე ადამიანს არ ვიცი, როდის იპოვა საღადმოაზროვნე ადამიანმა დრო არ შეხებოდა პოლიტიკას. და საღადმოაზროვნე მე ვთვლი, მე ვინმე კითხება ჩათვლა არ ჩათვლას. უბრალოდ ზოგადად ასეა, საღადმოაზროვნედ ითვლება ადამიანი, რომელსაც კრიტიკულად აზროვნების უნარი აქვს, რომელიც კითხვებს სვამს. და თუ ამ დასმულ შეკითხვებზე დაგროვდა ეს 5-6 შეკითხვა და პასუხები არ არის, შემდეგ ვიღებთ რასურაც. ისი გამოცდილებაც გვაქვს, ხო, ახლა ისტორიაში. ქვეყანა ძალიან ხშირად ისმის, რომ სამოქალაქო დაპირისპირების ზღვარზეა, არა. სამოქალაქო ომის ზღვარზეა, თორედ სამოქალაქო დაპირისპირება დიდი ხანია დაწყებული და შეგნებულად დაწყებულია. ჩვენი დიდი მეზობლის წყალობით, რომელსაც ხურვალედ უყვარვართ, აგერ ბოლო 250 წელია, სამოქალაქო დაპირისპირება დაწყებულია. არ ვიცი ხმე ყოველდღიურობაში როგორ უნდა გაატარო ერთი დღე ისე, რომ ვინმე სარლანძღავს არ მოусმინო, მარჯვენა მარცხენას პირიქით, ხო? სამოქალაქო დაპირისპირება მეტი არაფერი არა.
და ცხელ ფაზამდე გვაკლია ნახევარი ნაბიჯი. და ეს ცხელი ფაზა რა შეიძლება დღეს თანამედროვე? ცხელი ფაზა რა შეიძლება? როგორ ხედავთ ამას? რა ხომ ერთმა გვაშოროს ეს ცხელი ფაზა და კიდევ უფრო უარესი. მესმის შენ პატარა ხარ და ის 90-იანები განსაკუთრებით დასაწყისი 90-იანების დასაწყისი ისე მკვეთრად ვერ გემახსოვრება საერთოდ თუ გახსოვს. ჩემ თვალწინ აიარა ამ ყველაფერმა. და ყველაფერი ოჯახში ცოლ-ქმარს შორის შეუთანხმებლობით დაიწყო. სტუდენტი რო ვიყავი და დავდიოდი ესე დილით ინსტიტუტში მივდიოდი, საღამოს სადღაც ფანჯარაღია იყო, სადღაც ეზოში ბირჟაზე რაღაცა იქ კამათები, მე რო ვერ დაარწმუნა ერთმა მეორე, მე ცოტა ხმას მოუმატა, იმ ხმას მომატებულ ხმას მეორე მცადა რომ მე თავისი ხმით გადაეფარა. ხმამ ვერ გაჭრა და მე მუშტიკრივი დაიწყო, მუშტიკრივმა ვეღარ გაჭრა და მე ქვების სროლა დაიწყეს და ქვებს მე ტყვია მოყვა. და მე რა მოყვა ამ ყველაფერს? გავლილი გვაქვს, ნანახი გვაქვს ეგ კინო. ხო, ეს სურათები ნანახი გვაქვს, კინო როგორც ვიტყვით განაგურად. ნათამაშები ვართ ამ ფილმში. მონაწილეობა გვაქვს მიღებული. ეხლა სხვა ჟანრის ფილმი გჭირდება. რეჟისორი გვყავს ცუდი. სცენარისტი იმაზე მეტი ცუდი კიდე. და სად ხედავთ გამოსავალს, რომ აი სცენარისტი და რეჟისორი შევცვალოთ და ჟანრობრივად სხვაგან გადავიდეთ? არ ვიცი, ჩემი როგორც ერთი ჩვეულებრივი მოქალაქის მხრიდან არა ვარ მე ანალიტიკოსი და რაღაც ზე პოლიტიკურად განათლებული, არაფერი, მე უბრალოდ დამკვირვებელი ვარ, ჩვეულებრივი რიგითი მოქალაქე და ჩემი პოზიციიდან რაიმეს წინასწარმეტყველება დიდი უმადური საქმეა. ისეთი კალეიდოსკოპური სისწრაფით ვითარდება მსოფლიოში. მოიცილება ყოველ წამს. მოვლენები და არ ვიცი, მე უბრალოდ სურვილი მრჩება. სურვილი მრჩება რაღაცნაირად ჩვენ არა და ვისაც ევალება იმათმა მოძებნონ გამოსავალი. თუ სურვილი არის ამისი. ვიღაცას გაუჩნდეს, ვისაც ხელეწიფება სურვილი რომ აი როგორღაც დაუზიანებლად და დაუხარვეზებლად გამოძვრეს ეს ქვეყანა. გავქრებით. აი ის პერიოდი ახლა რასაც კარგავთ ხო, შეიძლება ვთქვათ რომ ბევრი პრობლემის წინაშე ვართ, მაგრამ არ შეიძლება სხვადასხვა მიმდინარეობები და მიმართულებების ყურადღება პარალელურ რეჟიმში არ მივაქციოთ და რაღაც სხვადასხვა სფეროებით ჩაგვდეს ხო ამ პროცესში. თუნდაც აი ამ შემთხვევაში ხელოვნება ქართველისთვის მუდამ გადამრჩენი იყო. ომში მღეროდით, ღიღინებდით. აი ახლა ცალსია ხო ერთგვარი თერაპია. აი ამ სფეროებზე რა გავლენას ახდენს დღევანდელი მოცემულობა, ან რომ გავიხედოთ ახლა რამდენიმე მე ცოტა სხვანაირად დავსვამდი კითხვას, რომელ სფეროზე არ ახდენს გავლენას. ხო, ახლა ეს იმიტომ ვთქვით. ხელოვნების სფეროში განსაკუთრებით, იმიტომ რომ ჩვენ სფეროში ხო ყველაფერი უტრირებულად ხდება. აი ეს დაპაუზება და გაჩერება ჩვენთვის რას ნიშნავს? ქირურგისთვის რას ნიშნავს ოპერაციის გაკეთებაზე უარის თქვა? ხალხს ალბათ რა ვიცი. ფიცის გატეხოს რომელიც მომდა. ხო, ოღონდ ვინც დღეს ხელოვნებაში უარს ამბობს საქმის კეთებაზე, რაც არ უნდა დაარქვა, ღალატს ვერ დაარქმევ. იმიტომ რომ სხვა ხერხი, სხვა გზა, არ ვიცი, აღარ დაუტოვეს ადამიანს. აღარ დაუტოვეს. ხო, ჩვენ რა მოქალაქეებს ხო, თუ არ გვინდა რომ საჭირბოროტო ხელფაზაში შევიდეთ, ნუ არსად ცივილურ ქვეყნებში არსებობს, გამოვიდა ადამიანი, თქვა თავის სათქმელი ვიღაცამ გაიგონა. და როცა იმ ვიღაცას არ ესმის, ხო? სხვა გზა უნდა აპროტესტო. ამ თუ იმ გზით, ჯერჯერობით ღვთისწყალობით და არ ვიცი კიდევ ისი წყალობით ცხელფაზაში არა ვართ. ნახევარი ნაბიჯი გვაკლია. ბატონო დავით, ქუთაისში ვართ ახლა და დიდი პაუზის შემდეგ დღეს პირველი გადაცემა გვაქვს. ასე რომ ცოტა ფერადი ტონებით შემოვიტანოთ და მე ვიცი რომ ქუთაისი მალე გაზაფხული მოვა. მალე გაზაფხული მოვა და მარტი თავქარიანია, მაინც მოიტანს თოლს, ჭექაფილს და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია საკუთარ თავში ვიპოვოთ რაღაც დადებითი ფერები და ჩვენ თუ არ ვიზრუნოთ ალბათ ჯამში საკუთარ თავზე და არ ვეცადოთ პოზიტიურად განვეწყოთ. ხო, რა თქმა უნდა, ალბათ.
თქვენი სიყვარული ქუთაისისადმი? და ეს ქალაქი რა არის თქვენი? ჩემი სიყვარული ქუთაისისადმი არადიულია. ისე როგორც ნებისმიერი არა მარტო ქუთაისელის, ნებისმიერი აქ მოხვედრილი ადამიანის და იქედან გამომდინარე მე ძალიან ბევრ უცხოელთან მიხდება ურთიერთობა ჩემი მეორე ჩემი გადამრჩენი მეორე პროფესიის წყალობით, ტურიზმის წყალობით. ამ ქალაქს აქვს თვისება. რა არის ეს იდუმალი თვისება? ეს ქალაქი არის განსაკუთრებული ქალაქი. და როცა შემომყავს ქალაქში ტურისტი ყოველთვის აქედან ვიწყებ, რომ ვულოცავ, რომ თქვენ მოხდით ერთ-ერთ განსაკუთრებულ და ყოვლად უცნაურ ქალაქში, სადაც ერთხელ მოხვედრილი ადამიანი ტესტია ადამიანისთვის. თუ არ შეუყვარდა ეს ქალაქი პირველი 1 საათის განმავლობაში, მაინც კარგი ადამიანი არ უნდა იყოს, მაგრამ არ მქონია ეგეთი შემთხვევა. არ მქონია ეგეთი შემთხვევა. ანუ ქუთაისი კარგ ადამიანებს იზიდავს? კიდევ უფრო უკეთეს ვიტყვი, აკეთილშობილებს. აკეთილშობილებს, იმიტომ რომ სხვა რეაქცია აი ბოლო 5-6 წლის განმავლობაში რაც მე ტურიზმში ვარ, არ მქონია. არ მქონია, იმიტომ რომ ეს არის ქალაქი, სადაც ძალიან გაყვარგინდა, არ გინდა გაყვარებს თავს. და იმით გაყვარებს ჩემი დაკვირვებით, ხო? უცხო ადამიანი რო შემოვიდა, 1 საათს მერე ის უცხოთ ვეღარ გზნობს თავს. ისეთი შეგრძნება ურჩება, რომ დიდი ხნის წასული სახლში დაბრუნდა. დიდი ხნის წასული სახლში დაბრუნდა და თან რა ხერხით და რა გზით აკეთებს ამას, რომ მაქსიმალურად ქალაქი, მაქსიმალურად თავისი აურით, თავისი მენტალიტეტით ქალაქი გიშენიანდება. თავისიანად გიხდის იმით, რომ თვითონ ხდება შენიანი. თვითონ ხდება შენიანი და ამას რო ვუხსნი, ხო, ჩამოსულ ადამიანს და ცოტა ძნელი გასაგებია ეს. ალბათ მათთვის წარმოუდგენელი. ცოტა ძნელი გასაგებია და აი უფრო თვალსაჩინოდ რო აუხსნა, თავაზობ ნებისმიერი ადამიანი გააჩერე ქუჩაში და კითხე რამე. გადაამოწმე თუ არ გჯერათ. არა, კითხე რამე, აი სად რაღაც ვიპოვო, სად წავიდე. არა აქვს მნიშვნელობა იცის ენა თუ არ იცის. იმ ქუჩაში გაჩერებულმა ადამიანმა. თვითონ თუ არ იცის ენა, ვიღაცას მოძებნის, რომელმაც იცის ის ენა, რა ენაზეც ეკითხები. იმას უყურადღებოდ არ დაგტოვებს. მიგიყვანს და გაბინავებს და გაკვალიანებს მინიმუმ. და გაკვალიანებს, იმიტომ რომ თავისი ღირსების საკითხად თulis ამას ნებისმიერ ქუთაისელი. იმიტომ კი არა რომ ვინმეს ვალი აქვს. აღარ იქადაგიждდება უცხო. არა, სხვანაირად არ შეუძლია. სხვანაირად არ შეუძლია, იმიტომ რომ ასეა გაზრდილი. იმიტომ რომ ბოლო 3500 წლის განმავლობაში ასე ცხოვრობს ეს ქალაქი. მე გიждები ამ ქალაქს, ისტერიკა მჭირს. სამწუხაროდ ახალგაზრდობაში ასე არ მეყვარდა. ძალიან განაპირობა ეს დროის გასვლა, სხვა ფასეულობები დაინახეთ და გამოცდილებამ შესადარებლად ბევრი სხვა რაღაცეები მაქვს, ბევრი ნაწოციალები ვარ და ასეთი კომფორტული, აი ასეთი თბილი არ შემხვედრი არც ერთი ქალაქი. და ხანდახან ვაკვირდები საკუთარ თავს, მეთქი აი ქუთაისელი რო ვარ, მიტო ხო არ მეჩვენება ასე. არა. იმიტომ რომ მარტო ჩემი აზრი არა. კარგით, ერთი არის ადამიანები, ერთი არის ლამაზი ქუჩები, ერთი არის თეთრი ხიდი, სიყვარული ბაღის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ დღეს ქუთაისი როგორ ცხოვრობს? ანუ როგორი არის ქუთაისი ცხოვრება? ხო აი. ქუთაისი. ნაცისფერი ტოფები. აი ქალაქის. ხო. ერთი ის ღირებულებები სხვა. როცა ქალაქის ტურს ვიწყებ, აი გამომყავს გამაშენებლის მოედანზე ჯგუფი
და ვიწყებ გამარჯობათ გილოცავთ თქვენ მოხვდით ქალაქში რომელიც მინიმუმ 3500 წლისაა თორემ მართლა რეალურად სხვადასხვა ადგილებში ისა რა ქვია არქეოლოგიურ გათხრებია და კულტურული ფენები ქალაქური წესით ცხოვრების ნიშნებით სადღაც 8000 წელზე მიდის ხოლმე რა ოღონდ 3500 წელი საკმარისია მე 3 ადგილზე ვარ სოფლიოში უძველეს ქალაქებს შორის და ეს ქალაქი არის უცნაური რატო იმიტომ რომ ბოლო 3500 წლის განმავლობაში ამ ქალაქში არაფერი არ იცვლება ტანსაცმელების და ფასადების გარდა არაფერი არ იცვლება და ეს არის ქალაქი სადაც არავის არასოდეს არანაირი მიზეზის გამო არ ეჩქარება და თან იქვე ვეუბნები რომ ოღონდ არ იფიქროთ რომ ქუთაისელები ზარმაცები და ზანტები არიან პირიქით მთელი ქვეყანა გვერიდება მტერს და უცურდა აქ ფეხი მტერმა გადაიკიდა ქუთაისელი არა უბრალოდ ამ 3500 წლის განმავლობაში ჩვენ მივხვდით მენტალიტეტი ჩამოყალიბდა ისეთი რომ ბიჭო რაც არ უნდა იჩქარო რაც არ უნდა ირბინო რაც არ უნდა იწვალოს რომ ყირაზე დადგე რაც მოსახდენია ის აუცილებლად მოხდება ხო არ გეპარება ერთს ვერ გაექცევი და ეს ქუთაისური მენტალიტეტი ჩამოყალიბდა ასე რომ ბიჭო თუ მაინც უნდა მოხდეს ის რაც უნდა მოხდეს აუცილებლად მოხდება რატო დარბი ხარ რაც მიჩქარ არა მაინც მოკვდები ოღონდ აღლილი ამიტომ ხო ამიტომ დასკვნა რა გვაქვს ამიტომ იჩქარენელა და ქუთაისი არ ღალატობს თავის თავს თავის იმიჯს და აი პარასკევს დიახ ჩემი სიყრმის მეგობარი გია გორგიძე პაუზა ყველასთვის კარგად ნაცნობი დავემშვიდობეთ დავაცილეთ იმ ქვეყნად და იქვე ხმამაღლა ვთქვი რომ დღეს ქუთაისმა კიდე ერთხელ ჩააბარა გამოცდა საკუთარ თავთან და კიდე ერთხელ იქუთაისა მეთქი იმიტომ რომ ქალაქმა გააცილა ქალაქმა დაასაფლავა ქალაქი მოეფერა ხელის გულზე აიყვანა და მარადიული გზისკენ ესე გააცილა მოფერებით სიყვარულით ცრემლით შესაფერი სიცრემლით და ბევრი ისეთი თბილი გახსენებით ეს აქუთაის მართლაც რომ შეუძლებელია ადამიანი ერთხელ ჩამოვიდეს და არ საუბრობდეს შემდეგ ქუთაისზე ადვილია შირინახვა დავიწყება არის ძნებია ხო მოკლედ რომ თქვა ზუსტი დიაგნოზია უზუსტეს მედიცინა ჩავრთეთ სადღაც საუბარში და აქაც გამოგვადგა ის ზუსტი დიაგნოზი თქვენ საუბარში არსებობს ბრძანეთ რომ ჩემი გადამრჩენელი მეორე პროფესია რომელიც შევითავსო ეს არის იყოთ საკუთარი ქალაქის და ქვეყნის ელჩი ხო კი ბატონო მიხარით ახლა ტურიზმში რა ხდება და რას სეზონის დაწყებას როდის გეგმავთ ჩვენ და გეგმაზე არა დამოკიდებული სეზონის დაწყება სეზონს გეგმავს ტურისტი სეზონს გეგმავს ტურისტი ქუთაისი ითვისებს ოთხივე სეზონს თუ ცოტა პრინციპში თითქმის იმიტომ რომ ქუთაისის გეოგრაფიული მდებარეობა და განსაკუთრებით აეროპორტი რომელიც აცოცხლებს ამ ქალაქს ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით. აი ეს აეროპორტი რო არ გქონდეს. ქუთაისი აღარ ემახსოვრებოდა აღარავის. სამწუხაროდ დასია იყო შანსი ამ ქალაქის თავიდან აღზევების და აყვავების ამ შანსს ერქვა საპარლამენტო დედაქალაქი და პარლამენტი ამ ქალაქში სამწუხაროდ ცუდმა ბიძიებმა და დეიდებმა და თვალებში შემიძლია გითხრათ ყველას ვინც ამას ხელი მოაწერეთ რომ ძალიან ცუდები ხართ მემაპატიოს მაყურებელმა ჩაქოლეს და ჩატკეპნეს ამ ქალაქის პერსპექტივა
იმედია გამოსწორდება დროთა განმავლობაში. დაგვრჩა ტურიზმი და აეროპორტი. და თლად მკვდარია თქო ზამთრის სეზონი მოვიტყვილები, ვერ ვიტყვი. არიან როგორც საჭიროა ისევე რა და აი პირადად ჩემ პრაქტიკაში უკვე ერთი რო ყველა მხრიდან მესმის რომ ჯავშანი უქმდება, იმიტომ რომ ვერ გაამტყუნებ იმ ტურისტს. ხო, აი ჩვენ რომ მივდიოდეთ სადმე დაუშვათ იქ ტაილანდში მივდივართ, ხო? ერთი თვით ადრე ხო დაინტერესდები, ხო ჩაიხედავ იმაში ტელეფონში ან ტელევიზორში რა ხდება იქ რა სიტუაცია და ბიჭო ის ტურისტია. რა იცის იმან იქ სად რა ხდება, ხო? უყურებს არეულობა, ხოცავენ, ჟლიტავენ ერთმანეთს, იჭერენ, არიქა, ცეცხლი, ჯანდაბა, ოხრობა და რა ვიცი, ახლა უკეთეს შემთხვევაში შეიკავებს თავს ცოტა ხნით და სხვაგან წავა და ნუ მერე ჩამოვა და დააგვირდება სიტუაციას როგორ არის. ხო და ამიტომ ჯერჯერობით არავინ არაფერი არ იცის, როდის დაიწყება სეზონი, რანაირი იქნება თუ არა საერთოდ და ზოგადად რა იქნება ამ ქვეყანაში. იმედია ყველაფერი კარგად იქნება. იმედი დავიტოვოთ, კი. თქვენს და დარწმუნებული ვარ. ხო, არა, მე არა ვარ პესიმისტი, მე უბრალოდ კარგად ინფორმირებული ოპტიმისტი ვარ. და კარგად ინფორმირებული ოპტიმიზმი გადაგვარჩენს. კიდე იჩქარენელა ერთი გზავნილი იყო და აი ის გამოცდილება რაც ამ წლების განმავლობაში დაგიგროვდათ დედამიწაზე, როგორ ანოტაზე დაგვემშვიდობებით დღეისათვის. ეს კიდე ერთი გითხარით რომ გავასწავლოთ. დავით კლდიაშვილი. უბერებელი, უკვდავი დავით კლდიაშვილი. იმედი და მოთმინება. მოთმინება და იმედი. იმედი რა დაგვრჩენია. ხო, პარალელურ რეჟიმში მხოლოდ იმედის იმედად ყოფნა ალბათ არა, არ გავაკეთებ და არ მოვინდომებ, მარტო იმედი არაფერს. მხოლოდ იმედის იმედად იმედის პატრონი იყოს. იმედის პატრონად იმედის იმედით რომ არის ადამიანი ანუ მაქნისი ანუ ვიცი ხო იმიტომ რომ ძველი ლათინური სენტენცია და საკმაოდ საუკუნეებით გამოცდილი si vis pacifa para bellum გინდა მშვიდობა ემზადეობისთვის მოკეთ ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი როგორც ყოველთვის სასიამოვნო იყო თქვენი მოსმენა ბევრ წარმატებას გისურვებთ როგორც სამსახიობო კარიერაში თეატრალურ ცხოვრებაში ისევე ტურიზმში და რა ვიცი მე მიყვარს დავაფასებ ადამიანებს რომლებიც საკუთარ თავში ახალ ინტერესებს აღმოაჩენენ ხოლმე თუმცა ამ შემთხვევაში ეს ტურიზმი არის კარგი მაგალითი და შემიძლია სამოტივაციოდ მეც გამოვიყენო არასოდეს მოვინდომო არაფერი არ არის გვიან ნებისმიერ ასაკში ნებისმიერ მიმართულებით შეიცვალოს თავისუფლად შეიძლება ადამიანმა მისი მოღვაწეობის მიმართულება თან თუ უწყინარია ეს მიმართულება ხო რა თქმა უნდა წელს გისურვებ ძალიან დიდი მადლობა რომ ყავით ჩვენი სტუმარი და იმეც დავიტოვებ რომ მომავალში ისევ გადავეკეთებით ერთმანეთს და უფრო მეტი კარგი ამბავი დაგვიგროვდება სასაუბროდ დიდი მადლობა მოწვევისთვის კიდევ ერთხელ გასულ დღესასწაულებს ულოცავ ჩვენს მაყურებელს წარმატება მინდა ყველას უსურვო წარმატებული წელი ღმერთმაქნას გამოუძვრეთ იმ უბედურებიდან სადაც ავართ და რაღაც გარწყინებული გვენახოს ეს ჩვენი ქვეყანა დაე გვეკეთებინოს ყველაფერი იმისთვის რომ ამ ქვეყანაში ყველაფერი ნორმალურად იყოს დროებით დაგემშვიდობებით დავით ბედნიერი დღე და ნაყოფიერი წელი მინდა გისურვოთ. სურფეცო ტელემაყურებლობა დღეისათვის უნდა დაგემშვიდობოთ. ჩვენი სტუმარი გახლდათ დავით გაჩეჩილაძე, რაც შეეხება ჩემს და თქვენს ურთიერთობას გაგრძელდება ხვალ. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დავუბრუნდით პირდაპირ ეთერში და ორშაბათიდან პარასკევამდე შეგიძლიათ გვიყუროთ. გისურვოთ ბედნიერ დღეს, მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.